რაღაც ეს მახინჯური ტრადიციაც არ არის, იმიტომ რომ ტრადიცია ქვია, რაც ძველად იყო, ხო და ძველად არ იყო მასე. მაგრამ აი ბოლო ხანების ტრადიცია თუ რაღაცა უშნო ჩვევა არის, ეგა რომ ბიჭებს უფრო ანებიურებენ ოჯახებში. წინათ კიდევ მეორებ არ არის ეს ქართული ტრადიცია რა. ქართული ტრადიცია თუ გინდათ ის არის რომ დედა ვაჟიშვილს სამი ვაჟიშვილი რო ყავდა ერთ ძდიდა იმისთვის რომ უნდა ბრძოლაში უნდა სამშობლოსთვის და ვაჟკაცი უნდა გაზრდილიყო და ძალიან კაცრად ძდიდნენ და ასე შემდეგ. რა ქართული ტრადიცია ეს არის რაღაც ახლა ხან გაჩენილი სიმახინჯია ესა. რომ ჩვეულებრივი ამბავია რომ თქვათ 15 წლის ბიჭი წამოწოლილია ტახტზე და მობილურს უკირკიტებს და ამ დროს მისი და იქ ჭურჭელს რეცხავს. ხო და რატომ? მე არ ვამბობ რომ საოჯახო საქმეები მორიგეობით აკეთოს ქალმა და მამაკაცმა. ეს უაზრობა არის ესა. ქალმა უნდა აკეთოს ის რაც მისი ბუნებისთვის არის უფრო ბუნებრივი და მამაკაცმა, მაგრამ თანაბრად უნდა იყოს განაწილებული. მაგალითად, იმის მოტანა, რა ქვია, ბაზრიდან იმის მოტანა რატომ უნდა იყოს ქალის საქმე, ხო? როცა უნდა იყიდო რაღაცები მძიმეა და მოიტანო, ხო? თქვათ, ან ნაგვის გატანა რატომ უნდა იყოს გოგონას საქმე. და ასე შემდეგ, უნდა იყოს მოკლედ გონივრულად, კარგად, თანასწორად, სამართლიანად განაწილებული. ამაში ვინ არის დამნაშავე თქვენი აზრით? დედა თუ ყველაზე მეტად დედა. ყველაზე მეტად. და სხვათა შორის რატომ და ეს კიდე სხვა სიღრმეებში გადავდივართ ახლა.